საქართველოს კინოთეატრებში ორი მსოფლიო პრემიერა, შიმშილის თამაშები კაჭკაჭ ჯაფარა 2 და საიდუმლო მათ თვალებში. ორივე მათგანის ნახვას ქართველი კინომოყვარულები უკვე ხვალიდან შეძლებენ. შიმშილის თამაშებს მსოფლიო კინემატოგრაფის სამყაროში უკვე წელიწადზე მეტია ელიან. ეს გახმაურებული ტრილოგიის ბოლო სერია, რომელიც რეჟისორმა ორ ფილმად გადაიღო. რაც შეეხება მეორე კინოსურათს საიდუმლო მათ თვალებში, ეს 2009 წელს გადაღებული ამავე სახელწოდების ფილმის რემეიქია, რომელმაც საუკეთესო უცხოენოვანი ფილმისთვის ოსკარი უკვე აიღო. Тако Дарахвелидзе გაგვაცნობს ხვალინდელ კინოაფიშას. მეცამეტე რეგიონის აღმოჩენა ფილმის მთავარი გმირებისთვის სრულიად მოულოდნელი იყო. რეგიონი, რომელიც აქამდე ყველას განადგურებული ეგონა, თურმე მიწისქვეშ არსებობას განაგრძობდა. სწორედ მეცამეტე რეგიონს შეაფარებენ თავს კატნისი და მისი მეგობრები. ახლა მათ ამ რეგიონის მკაცრი წესების დაცვით მოუწევს ცხოვრება. მეამბოხე ჯენიფერ ლოურენსი მკაც რეჟიმს ვერ ეგუება და აჯანყებას იწყებს. მეამბოხეთა ჯგუფს სათავეში სწორედ ის უდგება და მათი მთავარი ამოცანა კაპიტოლიუმის დამხობა და პრეზიდენტ სნოუს სიკვდილია. შიმშილის თამაშების ისტორია 3 წლის წინ დაიწყო და პოპულარობა ეკრანებზე გამოსვლისთანავე მოიპოვა. ჯენიფერ ლოურენსმა კინოს ისტორიაში სრულიად ახალი გმირი შექმნა. მეორე სერიიდან ფილმის რეჟისორი ფრენსის ლოურენსია და მან ტრილოგიის ბოლო ფილმი ორ ნაწილად გადაიღო. შიმშილის თამაშები კაჭკაჭ ჯაფარა 2 კაპიტოლიუმის დასამხობად ბოლო ბრძოლას ასახავს. ასევე მძაფრსიუჟეტიანი სცენებით გამოირჩევა კიდევ ერთი ახალი ჰოლივუდური ეკრანიზაცია, რომელშიც მთავარ როლებს ჯულია რობერტსი და ნიკოლ კიდმანი ასრულებენ. საიდუმლო მათ თვალებში 2009 წელს არგენტინაში გადაღებული ამავე სახელწოდების ფილმის რიმეიქია, რომელმაც საუკეთესო უცხოენოვანი ფილმისთვის ოსკარიც კი მოიპოვა. ახალი ეკრანიზაციის რეჟისორი კი ბილი რეია. ჯულია რობერტსის გმირი გამომძიებელია, რომლის შულსაც სასტიკად ნაწამებს და მოკლულს პოულობენ. დამნაშავეს კი დანაშაულს ვერ უმტკიცებენ და საპატიმროდან ათავისუფლებენ. სწორედ აქედან იწყება ფილმის მთავარი სიუჟეტი. ეპიკური საგას ფინალისა და საიდუმლო მათ თვალებში მსოფლიო პრემიერებს ჩვენი კინოთეატრები უერთდებიან და მათი ნახვა ქართველ მაყურებელს უკვე ხვალიდან შეეძლება. მორგი შთამბეჭდავი თამაში ჩაატარა NBA-ში საქართველოს ეროვნული ნაკრები